გამარჯობა. Ჩვენ დღეს ვიწყებთ გადაცემას საზოგადოებისთვის აქტუალურ საკითხებზე. ლაივ-პრესის ონლაინ სტუდია იქნება ის ადგილი, სადაც ვისაუბრებთ სოციალურ, პოლიტიკურ, კულტურულ თუ საგანმანათლებლო პრობლემებზე. თქვენ უყურებთ გადაცემას დისკუსია ლაივ-პრესში, რომელსაც დღეს ჟურნალისტი მე ნინო თოლორაია გავუძღვები. რუსული პროპაგანდა, მისი გავრცელების მექანიზმები სამეგრელოს რეგიონში, თუ რა გავლენა აქვს პროპაგანდას სამეგრელოს რეგიონის მოსახლეობაზე, ამ თემებზე სასაუბროთ დღეს ჩვენთან მოვიწვიეთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელი არჩილ თოდუა და თანასწორობის მოძრაობის ადგილობრივი ოფისის ხელმძღვანელი ცაბუნია ვართაგავა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. პირველი კითხვა არჩილ მექნება თქვენთან. არსებობს მოსაზრება, რომ სამეგრელოში ზუგდიდში არსებობს პრორუსული განწყობები გამოკვეთილად მსგავსად გორის მუნიციპალიტეტისა. როგორ ფიქრობთ, რა საფუძველი აქვს ამ მოსაზრებას? კონკრეტული მაგალითების საფუძველზე თუ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ? მოგესალმებით, მადლობა გიხდით გადაცემაში მოწვევისათვის. პრორუსული განწყობები არა მხოლოდ ჩვენს რეგიონში, ზოგადად საქართველოში არსებობს, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ მოსახლეობის უმრავლესობაში, ვიცით ჩვენ, რომ მოსახლეობის უმრავლესობის დეკლარირებული ხედვა არის, რომ ქვეყნის ორიენტაცია უნდა იყოს დასავლეთისკენ. თუმცა რაღაცა ჯგუფები ჩვენს რეგიონშიც არიან, ვინც ამბობს, რომ რუსეთთან ურთიერთობა, მასთან გარკვეული კავშირების დამყარება ბევრად უფრო სარგებლის მომტანია საქართველოსთვის, ვიდრე დაუშვათ საქართველოს ურთიერთობა დასავლურ ინსტიტუტებთან. ჩვენთან არის რაღაცა ჯგუფებიც, რომლებიც აქტიურად მუშაობენ ამ საკითხებზე, მაგალითად ვიცით, რუსეთში მოღვაწე ქართველი წარმოშობით ზუგდიდელი მოქალაქე რაჟდენ თოდუა, რომელმაც რაღაცა კონსტიტუციაც კი დაწერა რუსულ ენაზე და რამდენიმე წლის წინ ჰქონდა მას ამ ყველაფრის პრეზენტაცია. ერთი შეხედვით თითქოს სასაცილო ჩანს მისი ეს აქტივობები, თუმცა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ამ ადამიანს ყავს მცირე ოდენობით, თუმცა რაღაცა ოდენობის მხარდამჭერები. ჩვენ გვახსოვს დავუშვათ რამდენიმე თვის წინ, როდესაც ასევე რუსეთში მყოფმა წარმოშობით ქართველმა მიხეილ ხობუტიამ ზუგდიდში აღნიშნა პირველი საჯარო სკოლის 150 წლის იუბილე, რომელიც უცნაურად საკუთარ დაბადების დღეს დაამთხვია. ეს ადამიანი ვიცით, რომ არის პუტინთან დაახლოებული პირი, მისი პოლიტიკის აქტიური მხარდამჭერი, რომელიც ქართველებს ხშირ შემთხვევაში რაღაცა არაკორექტული სიტყვებით მოიხსენიებს და მასაც რა თქმა უნდა გარკვეული ტიპის გავლენების შესაძლოა ჰქონდეს ჩვენს რეგიონში. ხშირად გვესმის ჩვენ სოციალური ქსელით, ასევე საზოგადოებაშიც საუბარი იმაზე, რომ თითქოს ქართული სახელმწიფო აიგნორებს მეგრულ ენას და რომ ამ კუთხით იჩაგრებიან საქართველოში მცხოვრებ, სამეგრელოს ტერიტორიაზე მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები. ეს ყველაფერი არის ერთგვარი რუსული გავლენის შედეგი, რომელიც საბედნიეროდ არც თუ ისე დიდი არის, საზოგადოების ძალიან მცირე ნაწილი ფიქრობს ესე, ამ მსგავსად, თუმცა ეს მათ თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვან და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. წარმოადგენს ძალიან ცხადი მიზეზების გამო, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის 20%-ია ოკუპირებული აქ რუსეთის ფედერაციას, აი სამეგრელოს მომიჯნავე რეგიონი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, ასევე ცხინვალის რეგიონი, ჩვენს ქალაქში გვყავს ათეულობით ათასი იძულებით გადაადგილებული პირი აფხაზეთიდან. ჩვენ ყოველდღე ვხედავთ ფაქტს იმისას, რომ რუსეთის ფედერაცია არღვევს საერთაშორისოდ მიღებულ სამართლებრივ ნორმებს, არღვევს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, ეწევა მცოცავ ოკუპაციას, იტაცებს ყოველდღე თითქმის ყოველ კვირას ჩვენს მოქალაქეებს. ამ პირობებში ადამიანთა რაღაცა ჯგუფები ამბობენ, რომ ეს ყველაფერი თითქოს არის რუსეთის პასუხი საქართველოს ევროპულ არჩევანზე და რომ ჩვენ ამით ვღებულობთ გარკვეული ტიპის სასჯელს. ნამდვილად ეს არის რუსული ოკუპაციური პოლიტიკის გაგრძელება, რომელიც თითქმის 200 წელი აქვს ჩვენს ქვეყანაში გაგრძელდა, 19 საუკუნის დასაწყისიდან დღემდე და უბრალოდ სახელმწიფოს დასახელებები იცვლება, თორემ რუსული პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში არ იცვლება და იგი იდენტური არის. უბრალოდ რაც უფრო ვითარდება ზოგადად დედამიწა, მით უფრო ავითარებს რუსეთის ფედერაცია საქართველოს ოკუპაციის მეთოდებს და ასევე ცვლის მეთოდებს იმისას, თუ როგორ შეიძლება მას ყავდეს, რაც შეიძლება უფრო მეტი მომხრე. ამიტომაც ეგწევა იგი ერთგვარ პროპაგანდას იმისას, რომ თითქოს ყველაფერი ცუდის მომტანი არის საქართველოს ისტორიული არჩევანი, რომ იყო ჩვენ ევროპის ნაწილი და ყველაფერი კარგის მომტანი არის, რომ ის რომ საქართველოს უნდა აირჩიოს აუცილებლად რუსეთის ფედერაცია. ანუ არჩევანზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. საბუნია, როგორ ფიქრობ, როგორ ცელდება თქვენი დაკვირვებით სამეგრელოში რუსული პროპაგანდა და ვინ ავრცელებს ამ პროპაგანდას, რა საშუალებებით ცელდება? რუსული პროპაგანდის ყველაზე ძლიერი დასაყრდენი მთელ საქართველოში და მათ შორის სამეგრელოშიც
შეიძლება იყოს და არის მედია, რომელზეც რაღაცა მილიონობით და მილიარდი იხარჯება ალბათ იმისთვის, რომ რაღაცა რუსული პროპაგანდა მოვიდეს ჩვენამდე. მედიაში არ გულისხმობ მაინც ვთქვათ ადგილობრივ მედია საშუალებებს, იგულისხმება მთელი საქართველოს მასშტაბით, რამდენიმე ცენტრალური არხიც, იგულისხმება რაღაც ინტერნეტ საიტებიც, სხვადასხვა Facebook გვერდები და ნებისმიერი სოციალური ქსელი, სადაც მოკლედ ძალიან აქტიურად რუსული პროპაგანდის მანქანა ცდილობს, რომ გაავრცელოს თავისი პროპაგანდა. სამეგრელოშიც ძალიან აქტიურად ზუსტად ეს მეთოდი მუშაობს და ყველაზე მარტივი გავრცელების საშუალება არის სოციალური ქსელები და მედია. კი ბატონო. არჩილ, როგორი მითები არსებობს ადგილობრივ მოსახლეობაში ამ რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით, ზოგადად რუსეთთან დაკავშირებით, რომელიც უმყარებს მათ ამ პრორუსულ განწყობებს, როგორ ფიქრობთ? მე ვერ ვიტყვი, რომ მოსახლეობის უმრავლესობას ჯერა მითების, განსაკუთრებით მის ახალგაზრდა ნაწილს, ვფიქრობ, რომ ახალგაზრდა თაობას ძალიან კარგად გააზრებული ის, რომ რუსეთი არანაირი კასიკეთის მომტანი ქვეყნის არ არის, თუმცა რუსული რბილი ძალა ავრცელებს რაღაცა სხვადასხვა ტიპის მითებს, მაგალითად მითს იმის შესახებ, რომ რუსული სამხედრო ძალები უძლებელ სამხედრო ძალას წარმოადგენს მსოფლიოში, ამიტომაც გავწევრიანდებით თუ არა ჩვენი ნატოში გაწევრიანებას არ აქვს აზრი, იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი სამხედრო ძალა ყავს დაუშვათ რუსეთის ფედერაციას. ვრცელდება მითი იმის შესახებ დაუშვათ, რომ თუ კი საქართველოს გახდება ევროკავშირის ან ნატოს წევრი, ჩვენ გვაქვს თითქოს ვალდებულება დაღებული, რომ დავაკანონოთ ერთსქესიანთა ქორწინება, ეს გამოიწვევს ერის გარყვნას და შემდგომ ქართველობის დაკარგვას და რაღაცა მართლმადიდებლობის დაკარგვას, მაშინ როდესაც რუსეთის ფედერაცია ჩვენი ერთმორწმუნე ქვეყანა, ეს რა თქმა უნდა არასწორი მითი არის, რომელიც რეალობაში ემსახურება რუსული გავლენების გაძლიერებას ჩვენს ქვეყანაში. არსებობს ძალიან ბევრი მითი იმის შესახებ, რომ თითქოს ჩვენ რაღაც ვალდებულებებს ვიღებთ ისეც, რომელიც ქართული სახელმწიფოს ინტერესებს დააზიანებს, თითქოს რომ ნატოში გაწევრიანების შემთხვევაში ჩვენ უნდა ვთქვათ უარი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონზე, რომელიც რუსეთს აქვს ოკუპირებული. ეს არის ის მითები, რომელი მითების მეშვეობითაც რუსეთის ფედერაცია ცდილობს გავლენები გააძლიეროს, გაამყაროს საქართველოს, იმიტომ რომ მას, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ უფრო მეტად გააკონტროლოს ჩვენი ქვეყანა, სჭირდება მოსახლეობაშიც მისი მიდების მხარდამჭერები. თუმცა ამ ყველაფრის წინააღმდეგ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მის ამ ნაბიჯებს ქართულმა საზოგადოებამაც და სახელმწიფომაც რაღაცა ტიპის მექანიზმები უნდა დაუპირისპიროს. პირველ რიგში ქართული სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული იმით, რომ მან გააქარწყლოს ეს მითები და მოსახლეობას მიაწოდოს რეალური ინფორმაცია მის შესახებ, თუ რას გვაძლევს ჩვენი ქვეყნის ევროპული არჩევანი და რას გვაძლევს ურთიერთობა რუსეთთან. ისედაც ცხადია, რას გვაძლევს ჩვენ ურთიერთობა რუსეთთან, გვაძლევს იმას, რომ იგი იპყრობს ჩვენს ტერიტორიებს, კლავს უდანაშაულო მოქალაქეებს და იტაცებს პერიოდულად ადამიანებს საკუთარი ეზოებიდან. თუმცა ჩემი აზრით ქართული სახელმწიფო ამ შესაძლებლობას ჯერათ მოქალაქეებს ამ მითების კი ვსაუბრობთ, რომ ეს არის მითები, რატომ ჯერათ ეს არის სახელმწიფოს სისუსტე ამ შემთხვევაში თუ ის რომ ადამიანებს სწორედ მაგ საკითხზე ვაპირებდი საუბარს. ვფიქრობ, რომ პროპაგანდა რა თქმა უნდა ძლიერი არის, ამას არ უპირისპირებს ქართული სახელმწიფო შესაბამისი სიძლიერის ანტიპროპაგანდას, ანუ პროპაგანდას ამ შემთხვევაში გულისხმობს, რომ რეალური ინფორმაციის გავრცელებას არ ახდენს იმ დოზით, რა დოზითაც იგი ამას უნდა აკეთებდეს. სწორედ ამიტომაც ჩამოყალიბდა ესეთი შეიქმნა კამპანია ძალა ევროპაშია, რომლის ერთ-ერთი ინიციატორიც საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოა და ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ პერიოდულად მართავთ შეხვედრებს რეგიონებში, სოფლებში, მოსახლეობასთან, არა მარტო ამ კოალიციაში შემავალი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, არამედ ამ მსახიობები, მწერლები, პოეტები, ცნობადი სახეები, ცნობილი ჟურნალისტებიც არიან მასში ჩართული და ჩვენ ვუხსნით მოსახლეობას იმ სიკეთეებს, ასიკეთეებიც ჩვენთვის მოაქვს დასავლეთთან ინტეგრაციას, ნატოში ქვეყნის გაწევრიანებას და რეალურად ვაწვდით ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რას გვაძლევს დღეს ჩვენ რუსეთი, რა შედეგები მოაქვს მის ამ საოკუპაციო პოლიტიკას საქართველოში. დავასრულებ, ბარემ რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ კამპანიაში ჩართული არიან არა მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, არამედ მსახიობებიც, მომღერლებიც, რეჟისორებიც და ამავდროულად. არიან იმიტომ, რომ ჩვენ ხშირად გვესმის, რომ მერე რა რომ ქართველმა მომღერალმა უშუალოდ გამართა კონცერტი კრემლში რაღაცა ანსამბლმა იმღერა, იქ მერე რა რომ რუსი მომღერალი, რომელიც ერთის მხრივ პუტინს უმღერის ინაუგურაციას და მეორეს მხრივ ჩამოდის საქართველოში და აქ მართავს კონცერტს, რაშვაში ერთმანეთთან კულტურა და პოლიტიკა, პოლიტიკას ჩემი აზრით ქმნის ყველა ის ადამიანი, ვინც ზოგადად ცოცხლობს და ცხოვრობს ჩვენს ქვეყანაში და ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ
ნებისმიერმა მოქალაქემ მიაწოდოს მეორე მოქალაქეს ინფორმაცია იმის შესახებ თუ რას ნიშნავს ჩვენთვის ევროპული არჩევანი და რას ნიშნავს რუსული ოკუპაცია საქართველოში, იმიტომ რომ პოლიტიკას ქმნიან არა მხოლოდ პოლიტიკოსები ან პოლიტიკის სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკას ქმნით ზოგადად ჩვენ მოქალაქეები ამ ქვეყნის, ამიტომაც ნებისმიერი ადამიანის ქმედება მიმართული უნდა იყოს იქითგან, რომ მან დაიცვა საკუთარი სახელმწიფოს გაცხადებული დეკლარირებული ინტერესები. კი ბატონო. ზაბუნია, საინტერესოა ვის ეკუთვნობა რუსული პროპაგანდა სამეგრელოში არის კონკრეტული ადამიანები არიან, კონკრეტული ორგანიზაციები, ვინც მუშაობენ და ატარებენ რუსეთის ინტერესებს. როგორ ფიქრობთ? რამდენიმე მათგანი არჩილმა უკვე დაასახელა. სხვა ისეთი კონკრეტულად თუ შეგიძლიათ თქვათ არჩილმა თქვა ერთ-ერთი მიხეილ ხუბუტია, რომელიც ძალიან აქტიურად ატარებს რუსულ პოლიტიკას და რუსულ ნარატივს ზოგადად ავრცელებს. ყავს ძალიან ბევრი მსმენელი, ანუ თუ მხარდამჭერი არა მსმენელი, მაინც ვისთვისაც თქვათ მისი სიტყვა შეიძლება რაიმე ღირებულს წარმოადგენდეს და საშიში ფაქტია ისიც, რომ თქვათ ესეთ ადამიანებს საერთოდ ქალაქში რაიმე სიტყვა ეთქმით ზოგადად და ვინმე ხუბუტია იყო, ამის შემდეგ იყო ზუგდიდის მერის ყოფილი თანამშრომელი, რომელმაც რუსეთის საფეხბურთო ნაკრებს გამოუცხადა მხარდაჭერა და მაისური ჩაიცა, ხო? გამოხმაურებებიც გვახსოვს, ხო? საჯარო მოხელეების გამოხმაურებები, რომლებმაც დაიცვეს ესე იგი გარკვეულწილად სოლიდარობა გამოუცხადეს ამ ადამიანს, ხა გარდაცვლილი აღარ დავასახელებ მის სახელსა და გვარს. რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი, როცა საჯარო მოხელე, თქვათ, მეორე საჯარო მოხელეს ეს სოლიდარობას უცხადებს და მხარდაჭერას ამ აგრესიის საპირწონედ. ძალიან რბილად რომ ვთქვათ, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ამ საჯარო მოხელეებს არ აქვთ გააზრებული, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, არ აქვთ გააზრებული რუსული აგრესიის შედეგები, სხვა ვერაფერს ვერ დავარქვ იმას, როდესაც ვთქვათ ადამიანი იცვამს რუსეთის მაისურის ფორმას და ამის საპირწონედ შენ მას უმსუბუქებ ამ დანაშაულს, იმით რომ აი კარგი ადამიანია და მოდი ვაპატიოთ ეს რაღაცა სულელური ქმედება. ვფიქრობ, რომ რუსეთი ოკუპანტია და ანუ თელს აფხაზეთის ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ვფიქრობ, რომ ნეიტრალიტეტი უნდა შეინარჩუნოს საქართველოს, იმიტომ რომ არც მტრული განწყობა და არც კარგი განწყობა მათთან არ ჭრის. რას ვფიქრობ, რუსეთი მაინც არა ჩვენთან მართალი. ამას კი ვფიქრობ, ნე. მაგენი არ არის ჩვენთან მართალი. 8 აგვისტოს ომი რო იყო, რუსის დაწყებული იყო, მაგ ჩვენი დაწყებული არ იყო. აფხაზები მომენტში გახანდნენ, სულ სხვა თუ არა, ჩვენ ისეთ მდგომარეობაში ვიყავით ერთმანეთში, მე მაგათთან მუშაობდი რამდენ წელიწად სახელმწიფო ანსამბლში. ამხელა სიყვარული იყო ყველაფერი და უცებ დაიშალა ყველაფერი. არის ოკუპანტი ქვეყანა, რომელმაც ძალიან დიდი ტერიტორიები მიითვისა ჩვენი, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით ვცდილობთ, რომ დავუმეგობრდეთ. ჩემი აზრით, კარგი ურთიერთობა უნდა ვიქონიოთ, რადგანაც რუსეთი ისეთი ქვეყანა არის, რომ გვაწყობს ჩვენ რუსეთთან კარგი ურთიერთობა. ჩემი აზრით არ გვაწყობს მათთან ომი და დაპირისპირება. თავისუფლად შეუძლიათ ჩვენი ქვეყნის განადგურება თავიანთი ჯარითა და არმიით. მოვიდა შემოვიდა ეს კაცი. რამ გამოიწია ემაზე ვიფიქრეთ ჯობია ბიზნესებს. ეს ხას ვერაფერს ვერ გეტყვით. რამ გამოიწია და ჩვენმა უკვე ხომასმა პოლიტიკამ ალბათ ასე დიდ მეზობელს. მეტი არა. და შეიცვალოს ჩვენი. რა თქმა უნდა. ამ ხელა მეზობელს ხო არ გადაასახლეს ვიდრე. უნდა შევეგუოთ. ტერიტორიები წაგვარსა და ოკუპანტი როგორ არა, მაგრამ რუსეთის მთავრობა ასეთი. ჩვენ მეზობლები ვარ და ხალხთან, რუს ხალხთან უნდა მოვძებნოთ საერთო ენა. ისევ გავაკეთოთ უნდა რომ რუსი ხალხი ჩვენ მოგვიდგეს ჩვენი სიმართლე აღიაროს და თავისივე მთავრობა დაამარცხოს. ნუ აბრადებთ რუსეთს. რასაც უკეთეთ, იმას ანალოგ უკეთებენ ჩვენ. ნუ გავაბრადებთ. ძათვით უმოგერია. მაინდა-მაინც მამად ნუ დაიკავე მაგას ბაბაია დაუსახე ბაბაია და მოათვინიერეს. ის ნამდვილად ასე მგონია, რომ საქართველოს მტერია, ვინც ლაპარაკობს, რომ საქართველოს დაიწყო ომი. სააკაშვილმა რო დაიწყო ომიო, ეს არ არის სწორი წინადადება. ჩვენ არ უნდა გადავიკეთოთ მთელი ევროპარლამენტი, ჩვენ არ უნდა გადავიკეთოთ ევროპა, იმის გამო რომ ჩვენ დავადგეთ სწორ გზას შვილო, სამომავლო თქვენთვის, თუ არა ჩვენთვის უკვე ასე ვთქვა დამთავრებულია ეს.
ეს იყო მოქალაქეების მოსაზრება, იმ მოქალაქეების ნაწილის, რომელიც ლაიფ-პრესმა ზუგდიდის ქუჩებში გამოკითხა. ყველგან ხდება იმაზე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, თუმცა სხვადასხვა პრობლემის, მათ შორის ტერიტორიული მთლიანობის გადაწყვეტის გასაღებს მაინც ფიქრობენ, რომ არის რუსეთის ხელში და მოსკოვის ხელში. როგორ ფიქრობ, ეს იმის ბრალია, რომ თქვათ მოქალაქეებს არ აქვთ ბოლომდე გაცნობიერებული საფრთხე, რომელიც ჩრდილოელი მეზობლისგან მოდის, თუ რაღაც ეგრეთ წოდებულ სტოკჰოლმის სინდრომთან გვაქვს საქმე, რაც მსხვერპლს აქვს ზოგადად აი მონძალების მიმართ. როგორ ფიქრობ? ჩემი აზრით ეს იმის ბრალია, რომ სახელმწიფო არ ეუბნება რეალურად მოქალაქეებს, თუ რაში მდგომარეობს, ანუ რა არის ამ პრობლემის მოგვარების გადაჭრის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ ყველაზე ესეთი ეფექტური გზა. ყველაზე ეფექტური გზა, რა თქმა უნდა, არის ქვეყნის განვითარება, სახელმწიფოს დემოკრატიზაცია, ზოგადად მართლობის ეფექტური სისტემის ჩამოყალიბება, ჩვენთან კორუფციის ძალიან დაბალი დონე, გამჭვირვალობა მეტი, გარშვალდებულება მოსახლეობის წინაშე, რაც საბოლოო ჯამში რაც ჩვენ მოგცემს შედეგს, შესაძლებლობას იმისას, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი და გრძელვადიან პერიოდში თუ მოკლევადიან პერიოდში ნატოს წევრიც. სწორედ ამ ინსტიტუტებში საქართველოს ინტეგრაცია იქნება ყველაზე მყარი საშუალება იმისა, რომ ჩვენ მათ დავანახოთ, რომ ქართული სახელმწიფო არ არის სუსტი და არ არის მარტო რუსეთის ფედერაციის წინაშე და რომ ჩვენთვის ყველაზე მშვენი გზა ამ პრობლემის მოგვარების არის სწორედ ეს და არა ის, რომ დავუშვათ რუსეთთან რუსეთის რუსულ ოკუპაციას შევეგუოთ და მას შევუსვლოთ ყველა ის სურვილი, რაც ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში გააჩნია. ამ პრობლემების მოგვარების ყველაზე მნიშვნელოვანი გზა გამეორდებ დაითხრა, არის ჩვენი ქვეყნის ძალიან სწრაფი დემოკრატიული განვითარება და გაწევრიანება დასავლურ ინსტიტუციებში. კი ბატონო. საქმდათმა მოგვაწოდა მოსახლეობის საყოველთაო აღწერის ბოლო 2014 წლის მონაცემები, რომლის მიხედვითაც რუსეთში ჯამში 19,195 მოქალაქეა წასული. სამეგრელო ზემოსვენეთი ემიგრირებულთა შორის არის მესამე პოზიციაზე, 3,122 ადამიანი, მათგან 2,028 არის ქალი. პირველ ადგილზე არის თბილისი 4,628 მოქალაქით, მეორეზე კი იმერეთი 3,831. შეიძლება ამ განწყობების, ამ პრორუსული განწყობების ერთ-ერთი მიზეზი სწორედ რუსეთში ემიგრირებული მოქალაქეები იყოს და ეკონომიკური, სავაჭრო ეკონომიკური ბმა მოსკოვთან. ამ ნარატივსაც ძალიან ხშირად იყენებენ რუსეთის პოლიტიკის გატარების პროცესში, ძალიან ხშირად გვიმეორებენ, რომ თქვათ მოსახლეობა პურის ფულს შეუძლებს იქიდან მყავს უამრავი ნათესავი, ანუ თქვათ იქიდან აქეთ ჩამოსული რძლები და ასე შემდეგ, მოკლედ ამას ძალიან ხშირად გვიმეორებენ. შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყოს, როდესაც ადამიანი თქვათ იქიდან ელოდება თავის საარსებო წყაროს, იქ ყავს თქვათ ოჯახის წევრი, ძალაუნებურად ეს ყველაფერი აფიქრებინებს იმას, რომ შეიძლება ერთ-ერთი რაღაც ნათელი წერტილი ამ შემთხვევაში იყოს რუსეთი. რაც ძალიან სამწუხაროა თავისთავად. თუმცა ჩვენ გვაქვს ცოტა განსხვავებული სურათიც, ანუ სტატისტიკაც, ბოლო წლებში მკვეთრად არის გაზრდილი დასავლური პირდაპირ ინვესტიციების საქართველოში და რუსულ პირდაპირ ინვესტიციებს 1/1000 დაღემატება, ასევე მნიშვნელოვნად აღემატება დასავლეთის ქვეყნებიდან საქართველოში გადმორიცხული, ანუ მოქალაქეების მიერ გადმორიცხული თანხების ოდენობა, რუსეთის ფედერაციიდან გადმორიცხული თანხების ოდენობას და მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანთა რაოდენობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებული ძალიან ცუდი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო საზღვარგარეთ მიდის სამუშაოდ, ანუ უფრო მეტად იზრდება და უშუალოდ დასავლური ქვეყნების ხარჯზე, ვიდრე რუსეთის ფედერაციის ხარჯზე. ანუ მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე ეტაპობრივად იკლებს და უფრო მეტად იზრდება და უშუალოდ ქართველი ემიგრირებული მოსახლეობის რაოდენობა ევროპაში. თუმცა ეს არის გლობალური პრობლემის ნაწილი იმისა, რომ ქართულმა სახელმწიფომ, ზოგადად ქართულმა სახელმწიფოში ყველას გულისხმობ იმ ქვეყნის მოქალაქეა უნდა იზრუნოს იმაზე, რომ ეს ქვეყანა ეკონომიკურადაც განვითარდეს, იმიტომ რომ ეკონომიკური ძლიერება სახელმწიფოსი არის ერთ-ერთი გარანტია იმისა, რომ ჩვენ მყარად დაუდგეთ ანტიქართულ პოლიტიკას რუსეთის ფედერაციას. კი ბატონო, არჩილ თქვენი ორგანიზაციის ინიციატივით კამპანია ძალა ევროპაში ეფარგლებში ივლისის თვეში ზუგდიდში გაიმართა საპროტესტო აქცია, რომელიც არ აღმოჩნდა პირდაპირ თქვათ მრავალრიცხოვანი იყო გარკვეული ინციდენტი, როცა რამდენიმე მოქალაქემ გამოთქვა პირიქით უკმაყოფილება, მას შემდეგ რაც შეიტყო თქვენი შეკრების მიზეზი. რითი ახსნით მოქალაქეთა პასიურობას, თქვათ ეს აქტივიზმის პრობლემა ზოგადად სხვადასხვა პრობლემების მიმართ თუ ამ კონკრეტული თემის მიმართ? ეს არ იყო ესეთი საპროტესტო აქცია, ეს იყო ესეთი ერთგვარი პერფორმანსი,
სადაც რითაც ჩვენ ანუ გადაიკეტა გზის სავალი ნაწილი ქალაქის ცენტრალურ ნაწილში და ვერ ვიტყვი რომ მოსახლეობა იყო პასიური, ძალიან ბევრი მოქალაქე მოვიდა, ვინც ნახა რა ხდებოდა, დაინტერესდა გამოფენილი ანუ იმ მასალით, რაც ჰქონდა ჩვენ გამოფენილი. და ერთგვარად მიიღო ინფორმაცია მის შესახებ, თუ რა შედეგები მოგცა ჩვენ ისტორიულად რუსეთის ფედერაციის ანტიქართულმა პოლიტიკამ საქართველოში, მისმა საოკუპაციო პოლიტიკამ. ცოტა უფრო მეტი რო ვილაპარაკო, აქ წარმოდგენილი იყო ყველა ის საარქივო მასალა, რომელიც ასე თუ ისე მეტაკლებად ასახავდა რუსეთის ფედერაციის მიერ გატარებულ საოკუპაციო პოლიტიკას საქართველოში დაწყებული 1801 წლიდან დამთავრებული დღემდე. ძალიან კარგი იყო ის, რომ ამ აქციის ორგანიზებაში არა მარტო ჩვენი ორგანიზაცია იყო ჩართული, არამედ სხვა ზუგდიდში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებიც, სამოქალაქო აქტივისტებიც, ანუ ეს არ ყოფილა ცალკე აღებული მაგალითად ჩვენი ორგანიზაციის მიერ მოწყობილი აქცია. ინიციატივა კი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში სამოქალაქო აქტივისტებისა და მოქალაქეების მიერ მოეწყო ეს პერფორმანსი. ორი ინციდენტი ჰქონდა ჩვენ სულ აქციის სრულობისას, როდესაც მოქალაქეები ძალიან გაღიზიანდნენ იმით, რომ ჩვენ რუსეთის ფედერაციას მოხსენიებდით როგორც ოკუპანტ სახელმწიფოს და ვამბობდით, რომ ამ რუსული საოკუპაციო ჩიხიდან გამოსავალი არის სწორედ ევროპა და ევროპაში საქართველოს ინტეგრაცია. ძალიან ბევრმა მოქალაქემ ამ აქციის შესახებ ინფორმაცია მიიღო სოციალურ ქსელის მეშვეობითაც, დაუშვათ მედიის საშუალებითაც და ძალიან კარგი გამოხმაურება ჰქონდა მას. და ვფიქრობ, რომ მან ძალიან კარგად მიაწოდა ის ჩვენი სათქმელი მოსახლეობას, რის თქმაც გვინდოდა რეალურად. ბატონ ცაბუნე მე მახსოვს რომ თქვენ სალომე ზურაბიშვილი როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი იყო ჩამოსული ზუგდიდში და თქვენ და კიდე ერთი სამოქალაქო აქტივისტი იყავით ვერ მოძებნეთ სხვათან ამოაზრე ანუ ვერ შეამხანაგეთ ასე თქვა ამ აქციისთვის თუ უბრალოდ გადაწყვეტეთ რომ თქვენ ორი შეკრებილი ყავით და კიდევ ასევე მაინტერესებს აი აგვისტოს დღეებში იყო ზუგდიდის ქუჩებში კანტიკუნდაც კი წარწერები რუსეთი ოკუპანტია თუმცა რამდენად ძლიერია ზოგადად თუნდაც აგვისტოს დღეებში რამდენად ძლიერი იყო ამ აგვისტოს ომის მოვლენებიდან 10 წლის შემდეგ ესეთი პროტესტი სუსტი იყო ეს პროტესტი ძლიერი იყო როგორ ფიქრობთ სალომე ზურაბიშვილის დახვედრას რაც შეეხება კი მე და მხოლოდ ერთი სამოქალაქო აქტივისტი ვიყავით თუმცა ეს არ იყო არ არის იმის მანიშნებელი რომ სხვა თანამოაზრე ქალაქში არ ვყავს უბრალოდ ეს იყო დაუგეგმავი წინა დღეს მოფიქრებული და პლუს ამას თქვა არც იყო საჭიროება რომ რაღაც მრავალრიცხოვანი აქცია მოგვეწყო და ვინმესთვის თუნდაც წინასაარჩევნო კამპანიაში ხელი შეგვეშალა უბრალოდ გვინდოდა დაგვაფიქსირებინა ის რომ კოლაბორაციონისტი პრეზიდენტობის კანდიდატი ვერსადაც თავის სათქმელს ვერ მიიტანს მოკლედ. რაც შეეხება აგვისტოს პერიოდის აქციებს ზუგდიდში რა თქმა უნდა ეს არ იყო რაღაც ხმაურიანი შეიძლება არც განსაკუთრებით ეფექტური მაგრამ მნიშვნელოვანი რაც იყო ამ კედლებზე წარწერებზე თუ ვისაუბრებთ კედლებზე წარწერების უმეტესობა გაკეთებული იყო ქართულად მესიჯი გვინდა და მიგვეტანა ქართულ მოსახლეობამდე გვინდა და შეგვეხსენებინა ომიდან 10 წლის თავზე ის რომ რუსეთი არის ოკუპანტი იმიტომ რომ ბოლო პერიოდის მანძილზე როგორც ვნახეთ საკმაოდ ჩაიჩოჩა მოკლედ ამ თემამ რაღაც შესუსტა ყურადღება ამ მხრივ და გვინდოდა რომ ისევ ქართველებისთვის გაგვეხსენებინა მოკლედ ეს თემა ეს იყო მიზანი ამის მიზანიც არ იყო რაღაც ხმაურიანი დიდი გამოხმაურების მქონე აქცია ყოფილიყო გეგმავდით სხვა რაღაცებსაც რომელიც სამწუხაროდ არ გამოვიდა მაგრამ ზუგდიდში არსებობს ანტისაოკუპაციო მოძრაობა რომელშიც სამოქალაქო აქტივისტები ვართ გაერთიანებული და მომავალშიც არაერთხელ გავამახვილეთ ამ პრობლემაზე ყურადღებას. არჩეულ თქვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში ამ საკითხზე, მაგრამ მინდა რომ უფრო დავაკონკრეტოთ რა შეიძლება დაუპირისპიროთ რუსულ პროპაგანდას. კი ვსაუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელია ცნობიერების ამაღლება და ამ კუთხით მუშაობა, რომ სახელმწიფოს როლი გააქტიურდეს ამ პროცესში და საპირისპირო კამპანია დაუპირისპიროთ. რაიმე კონკრეტული ქმედებები, კონკრეტულ ნაბიჯებში როგორ უნდა აისახოს ეს ყველაფერი? აი მაგალითად ქართული სახელმწიფო არ უნდა აკეთებდეს იმას რაც მოხდა ბოლო დღეებში, ვიცით რომ ერთ-ერთი რუსული ტელევიზიის ჟურნალისტი მონიკვარად მალახოვი არის საქართველოში ჩამოსული, რომლის სასტუმროში განთავსების ხარჯები დაფარმა ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ. ანუ ეს არის იმ ტელევიზიის წარმომადგენელი, რომელიც ეწევა მკვეთრ პრორუსულ, პროპუტინისტურ საოკუპაციო პროპაგანდას. ჩვენი ქვეყნის აწინააღმდეგოდაც და ქართულ სახელმწიფოს უნდა კონდეს კარგად გააზრებული, რომ არ შეიძლება სახელმწიფოს თანხით
ამ ტიპის ღონისძიებები თუნდაც სასტუმროს ხარჯები აფინანსოს. უფრო ადრე იყო რაღაცა მედია ფორუმი გაიმართა, კარგი მოხდა ის, რომ რამდენიმე ადამიანი იმის გამო, რომ მათ დარღვეული ჰქონდათ ოკუპაციის შესახებ კანონი არ შემოუშვეს საზღვარზე, თუმცა თავისთავად ის ფაქტი, რომ ამ ტიპის მედია ფორუმი იმართება, რომლის ერთ-ერთი წარმომადგენელი უტიფრად ამტკიცებდა, რომ მას არ ჰქონდა ინფორმაცია აფხაზეთის რუსული ოკუპაციის შესახებ და დაინტერესდებოდა ამ საკითხით, ანუ რეალურად რუსული პროპაგანდის ნაწილი იყო ესეც. მე ვფიქრობ, რომ ამ ტიპის ღონისძიებების ჩატარებას ქართული სახელმწიფო ხელს არ უნდა უწყობდეს. მეორე მხრივ არის ის, რომ ჩვენ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მოქალაქეებს იმ სიკეთეების შესახებ, რაც მოაქვს საქართველოს მიერ გაკეთებულ არჩევანს, დავუშვათ იყოს იგი ევროკავშირის და ნატოს წევრი, დავუშვათ უნდა არსებობდეს რაღაცა ტიპის საინფორმაციო ცენტრები, თუნდაც სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, რომელიც მოქალაქეებს მიაწვდის ამ ყველაფრის შესახებ ინფორმაციას და მათ ეტყვის, რომ ის რაც ვრცელდება დავუშვათ ის, რომ ნატოში გაწევრიანების შემთხვევაში ჩვენ უნდა ვთქვათ, უარი აფხაზეთს და სამხრეთ ცხინვალის რეგიონზე არის ტყუილი და რომ სიმართლე არის ის, რაც რეალურად არის მართალი. ნებისმიერი ორგანიზაციის მოქალაქის თუ ზოგადად ამ ქვეყანაში მცხოვრები ნებისმიერი ადამიანის ერთგვარი ვალდებულება ის, რომ მან იმუშაოს ამ მიმართულებით და ქართული სახელმწიფო ამ კუთხით უნდა იყოს გაცილებით უფრო ძლიერი. ჩვენ გვაქვს დავუშვათ ქვეყანაში აქტიურად მუშაობს ეგრეთ წოდებული ქართული მარში, რომელიც ხან ირანის მოქალაქეებს ებრძვის რაღაცა ხან ქართულობას იცავს რაღაცა გაუგებარი რაღაც საკითხებისაგან, ხან ფეხბურთის ნაკრების ვიცე-კაპიტანს უპირისპირდება, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა და მან სამკლაური გაიკეთა, რომელთაც თანასწორობას უჭერდა რეალურად მხარს. ქართული სახელმწიფო არ უნდა უწყობდეს ხელს ამ ტიპის ორგანიზაციების არსებობას, მათ ესეთ გააქტიურებას და ის რომ ამ ადამიანების აზრი გაცილებით უფრო ადვილად მიდის მოქალაქეებამდე, ვიდრე დავუშვათ იმ ადამიანთა აზრი, რომლებიც სიმართლის მხარეს დგანან და ამბობენ იმას, რაც რეალობა არის. ნებისმიერ ქვეყანაში არსებული ინსტიტუციას კარგად უნდა ქონდეს გააზრებული ის, რომ ამ ტიპის ღონისძიებების განხორციელება, ჩატარება, რაღაცა პრორუსული შეხედულებების გავრცელება ამ ქვეყანაში არის ქვეყნისთვის საზიანო პირველ რიგში, ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის საზიანო. რა ვიცი, სწორედ ეს უნდა დაუპირისპირდეს, ანუ ტყუილს უნდა დაუპირისპიროთ სიმართლეს, შავს ნეგატივს უნდა დაუპირისპიროთ ის, რაც რეალური არის და ის, რაც სიმართლეა რეალურად. ბატონო საბინე, თქვენ ხომ არ გსურთ ამის დამატება? შეიძლება დაუპირისპიროთ ამ ყველაფერს და კონკრეტულ ქმედებებში როგორ შეიძლება ეს ყველაფერი აისახოს? სხვა განსაკუთრებული ხედვა არც მე არ მაქვს. მოკლედ თითოეულ მოქალაქემდე უნდა მივიდეს სათქმელი რა, არ უნდა ჩავიკეტოთ არც ორგანიზაციები და არც სახელმწიფო არ უნდა ჩაიკეტოს რაღაც ოფისებში, კაბინეტებში, რაღაც ტრენინგისთვის არსებულ სივრცეებში უნდა გავიდეთ და თითოეულ სოფელში და ქალაქში მივიტანოთ ის რეალობა, რაც ნამდვილად არის. და ამით უნდა დაუპირისპირდეთ ზუსტად რუსულ პროპაგანდას. კი, თქვენ ამბობთ, სახელმწიფო სუსტია ხო აი ამ კუთხით და ვერ უპირისპირებს სათანადოდ ამ რუსულ პროპაგანდას, საკუთარ პროპაგანდას, ასე თქვა დასავლურ პროპაგანდას, თუმცა სამოქალაქო საზოგადოებასაც რომ ვისაუბროთ, სამოქალაქო სექტორი, არასამთავრობო სექტორი ამდენად არის ძლიერი. როგორ ფიქრობ, ხომ არ არის ისიც სუსტი რგოლი, ასე ვთქვათ, აი ამ თელს ჯაჭვში? არა, სუსტ რგოლს ვერ ვუწოდებდი სამოქალაქო სექტორს. ჩვენი ძალებით ნებისმიერი ორგანიზაცია ვცდილობთ, რომ ჩვენი საქმე და გასაკეთებელი გავაკეთოთ, თუმცა თუ სახელმწიფო არ ჩაერთო ამ ყველაფერში, მხოლოდ ორგანიზაციები, რომლებიც სხვათა შორის ერთ-ერთი დარტყმის ობიექტები არიან ხოლმე რუსული პროპაგანდისტული მანქანის ყოველთვის, იმიტომ რომ ზუსტად იმას ებრძვის რუსული პროპაგანდა, რისთვისაც ვიბრძვით ჩვენ, მოკლედ ადამიანის უფლებები რომ იყოს დაცული თუნდაც ზოგადად რომ ვთქვათ და მოკლედ სახელმწიფოს ნების გარეშე მაინც მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციის ხარჯზე რუსული პროპაგანდა ვერაფრით ვერ დამარცხდება და იმედი მაქვს რომ სახელმწიფო ამას უახლოეს ხანებში გაიაზრებს და დაიწყოს აქტიურ მოქმედებას. მე კი ვფიქრობ, რომ ის განწყობები საზოგადოების, რომელიც ან საზოგადოების იმ ნაწილის უდიდესი ნაწილის, რომელიც ემხრობა ქვეყნის ინტეგრაციას დასავლეთში, სწორედ სწორი შეხედულებები რომ აქვს საზოგადოების მსვლელ ნაწილში ამოყალიბებული, დიდი წვლილი ამაში სწორედ სამოქალაქო საზოგადოებას მიუძღვის და ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი სწორედ მათ აქვს შეტანილი. სწორედ ამ იდეას ემსახურება დავუშვათ კამპანია ძალა ევროპაში, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ხელმძღვანელობს და ახორციელებს უკვე კარგი ხანია საქართველოს რეგიონებში. ანუ ეს კამპანია იდეაში სწორედ ისახავს მიზნად იმას, რომ ამ ესეთ ანტიდასავლურ პოლიტიკას, ანტიდასავლურ პროპაგანდას ჩვენ დავუპირისპიროთ სიმართლე და მოსახლეობას რეალური ინფორმაცია მივაწოდოთ იმის შესახებ, რომ
საქართველოს დასავლური ინტეგრაცია არის რეალურად დადებით შედეგების მომტანი და არა ესეთი კეთილმეზობლური ურთიერთობების არსებობა რუსეთთან. რა თქმა უნდა, საქართველოს უნდა ჰქონდეს ინტერესი, რომ ყველა მეზობელ სახელმწიფოსთან ჰქონდეს კარგი ურთიერთობა და ეს ჩვენი ქვეყნის ინტერესში რა თქმა უნდა შედიოდეს, თუმცა იმ პირობებში, როდესაც რუსეთის ფედერაცია არც ერთ ნაბიჯს არ დგამს ამ მართულებით, იგი ყოველდღე არ ღორს ჩვენს ქვეყანასთან დადებულ ყველა იმ შეთანხმებას, რაც გქონდეს მისი არსებობის ისტორიაში დაუდეა და ყოველდღე ცდილობს, რომ უფრო და უფრო გაზარდოს ოკუპაციის საზღვრები, ვფიქრობ, რომ რაღაც ესეთი იმის გამო, რომ ეს ქვეყანა ერთმორწმუნეა და ამ ნარატივსაც ძალიან აქტიურად იყენებენ ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ, არ შეიძლება მათ ყველაფრის საშუალება და ყველაფრის უფლება მიეცეთ. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ამით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. ვსაუბრობდით რუსულ პროპაგანდასა და მისი გავრცელების ბერკეტებსა და საშუალებებზე სამეგრელოს რეგიონში. ჩვენი სტუმრები იყვნენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სუბდიდის ოფისის ხელმძღვანელი არჩილ თოდუა და სამოქალაქო თანასწორობის ადგილობრივი ოფისის ხელმძღვანელი ცაბუნია ვართაგავა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გადაცემის ნახვა თქვენ შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე, ინტერნეტ მისამართზე livepress.gr, ასევე ჩვენს გვერდზე Facebook-ზე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.